და ლიტერატურადაც ეზურა, ხო, ესე დავარქვი დღევანდელ ჩვენ შეხვედრას. სხვა შორის ამერიკის განმავლობაში მე ვიყავდა გადაცემა რადიო ცხელ შოკოლადში, უბრალოდ რადიო შოკოლადში, რომელსაც ერქვა დიალოგი ცენზურაზე. Da, ეხლა გამოვა სხვათაშორის ეს წიგნად, ეს დიალოგები ცენზურაზე ჩემ სტუმრებთან ერთად. ესე იგი, რაც ჩვენ ვილაპარაკეთ, რაც ჩავწერეთ, შემდეგ ეს უკვე ვაქცინ წიგნად. Იმიტომ რომ თავისთავად არის ძალიან საინტერესო, ძალიან მრავალგვაროვანია და მრავალფეროვანია ცენზურის ისტორია სხვადასხვა ეპოქებში, სხვადასხვა კულტურებში. Თქვათ, როგორ მოქმედებდა ასე თუ სახელმწიფო და რა ტიპის ცენზურას ახორციელებდა, როგორ ექვემდებარებოდა, ან არ ექვემდებარებოდა ადამიანი ამ ცენზურას, ან შემოქმედია სხვადასხვა, როგორ ახორციელებდა ცენზურას თვითონ საზოგადოება და თქვათ, დღევანდელი ჩვენი რეალობიდა გამომდინარე, უფრო ხშირად ამის მაგალითები გვაქვს, როდესაც თქვათ, უფრო ადამიანებში არის რაღაცნაირად გამდნობ საზოგადოების წრეებში არის მოთხოვნილება, რომ რაღაცა აკრძალოს, ვიღაცას მიუთითოს, რომ ასე არ შეიძლება და ისე სწორი და ასე არასწორია და ასე შემდეგ, ვიცით ეს ყველაფერი. Და ერთ სიტყვით, აი ეს აი ამ წიგში დიალოგი ცენზურაზე შევა, ну, ყველაფერს ვერ ვიტყვი ცენზურაზე, მაგრამ იმერეთ საინტერესო სტუმრები მყავდა მე თვითონ, მე ვიყავი ინტერვიუერი მათი და ისინი იყვნენ ჩემი რესპონდენტები და ყველა ძალიან ასე ვთქვათ მრავალფეროვნად საუბრობდა ცენზურის შესახებ. Da, nu, nu ce era ies cu trei amile, tu pro literaturii se da. Se zuri sta da se bubi sam bavi. Pune brivi, iar un este țarian part o tema, da, dar ne gândim că mi-i cerde pentru că tu mi-ai rimes, pentru că tatăl mi-i cerde riavi, o să ai deșeli babaze. Sau bari, magram, albat mi-i maxen de bătut, pentru că te-ai ce mi-i răspunde, te-ai stat în chat a regulii, gata, ți-ai mai sedat, ce ai îndurat să sau bars. Dar asta mi-vedit, titcos, e un paradoxal, urazătan drum, შეიძლება ვთქვათ, რომ ეს პარადოქსი, რომ პრინციპში პირველი ყველაზე დიდი ან თეორიული ცენზორი ცენზურად გვევლინება პლატონი თავის სახელმწიფოში, სადაც ის იმისათვის, რომ შედგეს იდეალური სახელმწიფო, ის ითხოვს სხვა პოეტების განდევნას სახელმწიფოდან, რომლებიც არასაჭირო სენტიმენტებს აღუძრავენ ადამიანებს, ანუ ეს არის პრინციპში თეორიული იდეალური ტიპის სახელმწიფო, სახელმწიფო, რომელიც იდეალურად მართავს, ასე ვთქვათ, მოქალაქეებს, იდეალურად ახორციელებს თავის მიზნებს და ამ შემთხვევაში ყველაფერი, რაც აი ამ პრინციპს, სახელმწიფოს აღმშენებლობის პრინციპს ამკავშირდება, ის არის ზედმეტი. Და ეს პლატონი უტოპიას ქმნის, ხო? ეს სახელმწიფო არსად არასდროს ასეთი სახელმწიფო არ შექმნილა, რომ თან იყოს, ვთქვათ, ჰუმანური მორალისტური პრინციპში, თუმცა ალბათ მე ვიტყოდი, რომ პლატონის სახელმწიფო არც ამორალურია, არც მორალური, თქო, იმორალურია, ხო, მორალიზმი მიერია ამ შემთხვევაში, უფრო უტოპიურია, თეორიული სახელმწიფოა. ესაც რომ პოეტები არ უნდა იყვნენ, რომ პოეტები ზედმეტი ასრულიათ და არ უნდა იყვნენ, ასევე მუსიკასაც გრძალავს ის, იმიტომ რომ მუსიკაც სულეთ ზედმეტი არის ამ სახელმწიფოსათვის. Da, ერთადერთი სადაც შეგვიძლია რომ მუსიკა გამოვიყენოთ ეს იმისათვის რომ თქვა რიტმი გაითვალონ სამხედროებისთვის და ჯარიკას კაცებისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Რომ პარადოქსია ბუნებრივია, თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ პატონის სახელმწიფო თუ არ გაქვთ წაკითხული, ну დიციამონებას მიიღებთ ეს დიალოგი. Სოკრატე როგორც თილობს რომ დაანახოს, თქვა აი რა, როგორ შეიძლება რომ შეიქმნა სახელმწიფო. ამას ახლა ბუნებრივია ეს პლატონს ჩვენ ვერ მოვიაზრებთ ცენზორად თავისთავად, მაგრამ რაღაცნაირი ამ შემთხვევაში კორექცია ერთგვარი და მითითება, თუ როგორ შეიძლება ვიმეორებ, რომ რაღაცა ტიპის ესეთი რეალობა დაიბადოს, სადაც თავარი მიზანი იქნება მოქალაქის და სახელმწიფოს სწორი და ასე ვთქვათ, სახელმწიფოს სიძლიერეზე ორიენტირებული თანაარსებობა, იქ ვიმეორებ ყოველგვარ აი ასეთი ტიპის სენტიმენტებს და გადახვევებს ადგილი არ აქვს. და ვთქვათ, ანტიკურ საბერძნეთში იყო ამის ახშირი შემთხვევები, როდესაც ახშირი არ ყოფილა უფრო სწორად, მაგრამ მაგალითად ერთ-ერთი დრამატურგი საერთოდ დააჯარიმეს კიდეც იმისათვის რომ თქვა დიონისიებზე, ჩვენ ამაზე სულ ვლაპარაკობდით ჩვენს ლექციებზე, დიონისიებზე წარმოადგინა ისეთი, ანუ ეს იყო შეჯიბრი დრამატურგების, თეატრალური შეჯიბრი ანტიკურ საბერძნეთში 25 საუკუნის წინ, ისეთი ტიპის პიესა წარმოადგინა, სადაც ბერძნებს არასაჭირო სენტიმენტები, ესე ჩათვალა სასამართლომ, სენტიმენტები აუძრა მტრის მიმართ.
და ამ დროს პატრიოტული უნდა ყოფილიყო შემთხვევა რომ ახალი ომი კონდათ გადახდილი ბერძნებს და ამ შემთხვევაში თაბატურგმა სწორედ მტრები ისეთი ტრაგიკული ამბავი მოყვა თქვა როგორ დაჩაგრეს ბერძნებმა ანუ მისმა თანამემამულეებმა სხვა რომ ბუნებრივი ეს საოცარი თანაგანცდა გამოიწვია ამ ფაქტმა ხო თვითონ ბერძნებში და საოცარი ქვითინი ტირილი და ნუ ძალიან აღელდა ეს ხალხი იმიტომ რომ საოცრად ოსტატურად და საოცრად ღრმა წარმოაჩინეს და სასამართლომ დასაჯა ეს სიყო ერთეული შეფეთ რომ მოგესალებათ ათენური დემოკრატია სულ მართლაც რეალობორად იდეალი ხო ის იდეალი რომელიც ამყარონ დაკარგა და ამ შემთხვევაში ამ იდეალისკენ მიიწვის მუდმივად ასე ვთქვათ სამყარო მაგრამ ეს იდეალი წარსულშია ეს პერიკლეს ხანა ნუ წარსულშია ეს ოქროს ხანა ხო მაგრამ ნუ ესეთ შემთხვევაც იყო აი რომ წარმოვიდგინოთ ხო რაღაცა არ ვიცი ჩვენთანაც ალბათ ამ თანამედროვე ცივილიზაცია შებათ რთული იქნებოდა მაგრამ ნუ რაღაცა რომელიმე ჩვენი მტერი ვთქვათ რაღაცა ისეთი გამოკვეთილი ხო ვთქვათ აი 2008 წელს აგვისტოს შემდეგ რომ როცა ისეთი ძალიან აღტკინება იყო ხო ბუნებრივი ძალიან ლოგიკური და ძალიან სამართლიანი ასე ვთქვათ პატრიოტული განცდებისა მაშინ ვთქვათ რომელიღაცა დრამატურგს სახელოვანს ამ წელს დაეწერა ვთქვათ ისეთი პიესა და წარმოედგინა ვთქვათ თბილისის თეატრალურ ფესტივალზე სადაც ნუ აი ძალიან ტრაგიკულად იქნებოდა ნაჩვენები თქვა არის რომელიმე რუსი სამხედროსა და თქვა რაღაცის ამბავი და ნუ აი აი წარმოიდგინე თქვა ასეთი სიტუაცია. მოგოდ დაამდეთ უხიშტრიველური მაგალითია. მაგრამ ნუ თავისთავად ეხლა ანტიკური საბერძნეთი ალბათ ძალიან შორია და იქიდან აღარ გამოუყვები მაგ იმიტომ რომ ჩვენ პრინციპში ალბათ ჩვენთვის და თქვენთვის უფრო საინტერესო შეიძლება იყოს დღევანდელობა დღეს თუ კი არსებობს სადმე ცენზურა და თუ კი არსებობს ეს ცენზურა საქართველოში და მე უკვე ვთქვი დასაწყისში რომ ალბათ ცენზურის ყველაზე დიდი სურვილი რაღაც არის მუხტი რაღაცის აკრძალვისა სწორედ არის გარკვეულ ჯგუფებში ჩვენი საზოგადოებისა აი ამის სათავეები სად არის აი ეს სათავეები საიდან მოდის ეს ბუნებრივი არ მოდის ახლა პლატონი და დადუნა და არ მოდის დიდი დიონისიები და რას ვიკრულია ეს ყველაფერი უფრო მოდის ალბათ ჩვენი უახლესი ისტორიული გამოცდილებიდან ეს არის საბჭოური პერიოდი და ალბათ მაინც ასე ვთქვათ რუსეთის იმპერიის პირობებში არსებობის ასე ვთქვათ რაღაც რეფლექსია, ინერცია, მაგრამ ეს მაინც უნდა განსხვავდებოდეს ეს ორი კომპონენტი ერთმანეთისაგან. იმ გაგებით არ უნდა განსხვავდებოდეს ხარია რუსეთის იმპერიის პირობებში იყო ცენზურა და ძალიან ძაფრი ცენზურა, მაგრამ რუსეთის იმპერია ბევრად უფრო ლიბერალური იყო, შეუდარებლად ლიბერალური, ვიდრე ეს იყო თქვა საბჭოთა კავშირი. საბჭოთა კავშირი ერთმნიშვნელოვნად ტოტალიტარული სახელმწიფო, ერთმნიშვნელოვნად ძალადობრივი სახელმწიფოა, მაშინ როდესაც რუსეთის იმპერია თქვა 19 საუკუნე საკმაოდ ლიბერალურია. გარკვეული დარგების მიმართ მიუხედავად ისე რომ არის ასე ვთქვათ ბუნებრივია ძალიან მკაცრია და არიან ასე ვთქვათ დისიდენტები, არიან პოლიტიკური დევნილები და სხვა და სხვა და სხვა, მაგრამ ნუ მეტნაკლებად გახსნილი იყო რუსეთის იმპერიაში ერთი საზღვრები გახსნილი იყო, ადამიანები მიდიოდნენ, მოდიოდნენ და ეს აისახათ უნდა ჩვენს ლიტერატურაზეც, ხო 19 საუკუნეში საქართველოსში ხლა ძალიან მე ვერ ვიტყვი რომ განსაკუთრებით იოლად და საშინელი ბრძოლა ჩერდებოდა ვთქვათ ილია ჭავჭავაძეს იაპოგობებაშოს სხვა რაღაცეები ესე ვთქვა მოეპოვებინა საქართველოსთვის და ქართული ენისათვის და სხვადასხვა რომელთაც ვთქვა სხვა ერებმა ვერ განიცადეს ვერ ასე ვთქვა ეს ასიმილაციის პროცესი სხვებისთვის იყო ძალიან ტრაგიკული და ჩვენთან შენარჩუნებული იყო ენა და პრინციპში თუ კი საგდებოდეს ვიხდი პათეტიკისათვის მაგრამ შენარჩუნებული იყო საქართველოს საქართველოს იყო სწორედ ენაში შენარჩუნებული იმიტომ რომ სუვერენიტეტი არ არსებობდა არ არსებობდა ბუნებრივი სხვა კომპონენტები ხო ეროვნული ასე ვთქვათ ნიშნებისა ხო თბილისის გუბერნია იყო და ქუთაისის გუბერნია თქვათ არისო ვთქვათ მანამდე რაც გამაერთიანებელი იყო ვთქვათ საქართველოს ეკლესია ავტოკეფალიაც არ არსებობდა ნუ სად იყო სა იყო ერთადერთი ენაში ლიტერატურაში ხო შესაბამისად გაზეთები, ქართული გაზეთები გამოდიოდა, ქართულად წიგნები გამოდიოდა და ახერხებდნენ ეს ადამიანები, წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, ხო, ახერხებდნენ რომ მოეპოვებინა ეს თავისუფლება და ეს შესაძლებლობა, რომ საქართველოს არ დაეკარგა საკუთარი იდენტობა. და ისინი ახერხებდნენ ბრძოლას და წარმატებულადაც, რა კი აქამდე მოვაღწიეთ და ამენით მოვაღწიეთ. ეს ნიშნავს იმას, რომ მათ ეს ბრძოლა მოიგეს. პირდაპირ მშობლობითაც ატარეს ეს ასე ვთქვათ ეს გამოცდილება. ანუ იდენტობის მატარებლები იყვნენ და თან შესაბამისად მოიტანეს ეს თავისუფლების იდეაც, რაც ყველაზე მთავარია, ხო? ახლა მე აღარ ჩამოვდი ამ ადამიანებს, რომ თქვენი ცით ისედაც მე-19-მე-20 საუკუნის დასაწყისიდან, მაგრამ ვიმეორებ, მე-19 საუკუნეშიც იყო ცენზურა საერთოდ იმპერიებს ეს მოგახსენებათ ახასიათებთ, არა მხოლოდ რუსეთში, ევროპაშიც, საკმაოდ ესე ვთქვათ, განვითარებულ ქვეყნებშიც მოგესალმებათ თითქმის მე-20 საუკუნის კარგა ხნის განმავლობაში ეს ცენზურა იყო საკმაოდ მკაცრი და მკაფიო და ბევრი ავტორისა და წიგნის
მისამართით და ბუნებრივია რომ დღეს ლაპარაკი შეიძლება იმაზეც კი იყოს, თუმცა ასაბათ შორს აგუყოს მე თუ გება თვისაუბროთ რომ თქვა ცენზურა ჩაენაცვლა სიტყვა პოლიტკორექტულობა. Თუმცა ეს თვადასი არ არის, მაგრამ შეიძლება გარკული თვასა ისეთ ვიგულისხმოთ, რომ რაღაცის თქმა არ შეიძლება ახლაც, ანუ არ არის ეთიკური, არ არის მისაღები, იმიტომ რომ ეს არ არის პოლიტკორექტური, იმიტომ რომ ეს არ არის ეთიკური. Თქვა არის მოსაზრება, რომ რეალურად ეს არის ტრანსფორმირებული და გასიმპათიურებული, უფრო დახვეწილი ფორმა ცენზურის. პრინციპში ესეც აკრძალვა. Потому что бევრი კამათობს დღემდე, რომ თქვა თუკი სიტყვის თავისუფლება არსებობს, სიტყვის თავისუფლება უნდა არსებობდეს ყველანაირი. Და შეზღუდვა ამ თვალსაზრისით არ შეიძლება. ყველაფერი შეიძლება რომ გამოიხატებოდეს და გამოითქმებოდეს. აი მაგალითად, მაგალითად ევროპაში მოგესალება თქვა გერმანიაში თქვა არ არის აბსალური, ხო? თქვა აი ვერბალური თვალსაზრისი თქვა ნაციისტურია, ზოგადად იდეების გავრცელება. მიუხედავად იმისა, რომ გერმანია სულ იცით, ხო, ყველაზე დიდი პასუხისმგებლობაც აწევს სამხრეთ და ყველაზე დიდი კომპლექსიც. ხო, მაგრამ ნუ აი ეს ვერბალურ დონეზე ეს უნდა გამოიყენოს სიტყვის თავისუფლების ელემენტები. მაგრამ მეორე მხრივ ბუნებრივია, უნდა არსებობდეს ალბათ შეზღუდვები, იმიტომ რომ არსებობს ადამიანის რაღაცა გარკვეული რეფლექს, ეს ასე ვთქვათ, ბუნების თუ კულტურის ნაწილია გარკვეული შეზღუდვაც, ხო? თლათ ალბათ სიტყვის თავისუფლებასთან არ არის ეს კავშირში, მაგრამ ვთქვათ, აი ამ პოლიტკორექტულობის ზღვარი ხშირად ძალიან კომიკურიც არის, ხომ მე მახსენდება უბერტო ეკოს ხო, პატარა ისა ბლოგი, როდესაც ის წერს წითელ ქუდას ყובה. ოღონდ პოლიტკორექტულობის ეპოქის გათვალისწინებით, ამ კონტექსტით და ვერ ყובה ამ წითელ ქუდას. ანუ ზღაპარს ვერ ყובה, იმდენი წინაღობა აქვს ამ პოლიტკორექტულ სამყაროში, იმიტომ რომ ნუბნებრივე ბავშ მარტო არავინ არ უშვებს დღეში სასეირნოდ. ბავშვი რომ გავიდეს დღეში სასეირნოდ, ის ვერ კრებს სოფოებს და მცენარეებს, რომ ნუბნების დაცვის ასე ვთქვათ ყველაფერი არის აღუთული და ის არის ბებია ნუბნებრივია ცალკე არ ცხოვრობს, უფრო ეს რაღაცა სპეციალური ასე ზრუნველობის სამსახური უწევს ამ ბებიას მოხუც და სამ შესაფარში იქვე ნუბნებრივი გელი ვერ გამოვასე ცალკე ბებიას, უფრო შეზღუდვებია ყველაფერი და თავისთავად ცხოვრობა დამცოთ და ორგანიზაციები რომელიც გლებს და ყველაფერი ეს გადაშენების ზღვარზე და ანუ ზღაპარს ვერ ყובה ეს ადამიანი ამ რეალობაში. ისე ციტელ ქუდა როგორც ცოცხალი და სპონტანური ამბავი მოკვდა, ასე ვთქვათ, ამ გარემოში. მაგრამ ნუ ეს ეხეთ ამ დონეზე რომ მივიდეთ, კაი იქნებოდა ჯერჯერ ჩვენ სამწუხაროდ ძალიან შორს ავართ. რაც შეკრა ჩვენს რეალობას, რომ უბრუნდეთ, დაუბრუნდეთ, ხომ? საბჭოთა კავშირი ამის ძალიან ისეთი აშკარა მაგალითია. ხავს, საბჭოთა კავშირი ეს არის ძალიან აკრძალვები, აკრძალვების ნუსხა და სტალინიზმი ეს არის ბუნებრივია აკრძალვა, აკრძალვა არამხოლოდ შემოქმედების, არამხოლოდ პროფესიული საქმიანობის, არამედ ნებისმიერი მცირე გადაცდენა, არამხოლოდ დაწერილი სიტყვა, არამედ თქმული, თითქმის გაფიქრებულიც კი შეიძლებოდა ადამიანს დაждდომოდა სიცოცხლე და უშდებოდა კიდეც თქვენ ესიცით, ანუ ადამიანები დაწერილის გამო კვდებოდნენ, ნათქვამის გამო კვდებოდნენ, იმიტომ რომ ეს ასე არ შეიძლებოდა, ამის თქმა ასე არ შეიძლებოდა, ასე ანეკდოტის მოყოლა არ შეიძლებოდა და ასე გახუმრება არ შეიძლებოდა, მე სერიოზულ რაღაცებზე აღარ ვლაპარაკობ კიდე და ამ პროცესში საფუძვლად იყო ბუნებრივი საზოგადოება ჩაბმული. იმიტომ რომ კი ეს იყო სტალინი, სტალინური ავადმყოფობის ასე ვთქვათ პარანოია იყო მოდებული ასე ვთქვათ მთელ ამ უშონებელ სივრცეზე, მაგრამ ნუ ჯერ კიდე ეს საკითხავია, ხო, ბუნებრივია, ანუ სტალინმა შვა ეს რეალობა თუ ამ რეალობამ შვა სტალინი, ასე ვთქვათ, საიდან დაიბადა, საიდან აღმოცენდა, ხო, ასეთი პარანოია, საიდან მოდიოდა ეს იმპულსები და შესაბამისად ეს ადამიანები, ბევრი ადამიანი იყო, რომელიც ამ პარანოიაში იყო ჩამული ბუნებრივია და ხალხიც ჩამული იყო აი ამ ცენზურის პროცესში. იმ ხრივ თქვა ვიღაცა რაღაცას იყო და თქვა მეზობელი დაწერდა, ნათესაბი დაწერდა, მიუტანდა ასე ვთქვა ანონიმურ წერილს, თქვა და ვადგა რაღაცა დანოს ეგრეთ წოდებულს და სხვა და სხვა და ეს მთელი პროცესი იყო, რომელიც იყო დაკავშირებული იმასე რომ რა შეიძლება მეტი სახელმწიფოს მტერი და კონტრრევოლუციონერი და ტროცკისტი და რაღაცა დიდი შეთქმულების ავტორი გამომზეურებული იყო, როგორც ასე ვთქვა შეიძლება სამზარეულოში მდგარიყო ეს ტროცკისტი, რომელიც აფეთქებდა საბჭოთა სახელმწიფოს და შეიძლება რაღაცა დიდი კონსპიროლოგიური ჯაჭვი გამომულიყო, ხო, აი ეს დიდი პარანოია შესანიშნავად, მაგრამ არც თუმთლად საბჭოთა კავშირის თვის
საბჭოთა კავშირის ასე ვთქვათ ახსნის კუთხით არ არის მთლაც უყოფილი, თუმცა უყოფილი ტექსტი ლიტერატურულად. ეს არის 1984 წელი ჯორჯ ორუელის, სადაც თქვენ ალბათ წაკითხული გაქვთ, სადაც აი ეს თვალთვალისა და ერთმანეთის კონტროლის და აი ამ უშველებელი მუდმივი ამ რაღაცაირი სპირადი სივრცის არარსებობის აი ეს პათოლოგია და ავადმყოფობა გენიალურად აქვს ჯორჯ ორუელს ახსნილი. მაგრამ ჯორჯ ორუელს როგორც ერთმა კრიტიკოსმა დაუწერა, გამორჩა თითქოს ლექტორო ისინი ის მაინც იყო, მაინც კი არა, იყო თავისუფალი სამყაროს შვილი, ის იყო ბრიტანელი და ბრიტანეთიდან აღწერდა ტოტალიტარულ სისტემას. ამიტომ კეთეთი კრიტიკოსი შეიძლება შეიძლება გამათოთ მას უწერია, რომ თქვა ჯორჯ ორუელი არ ცხოვრობდა საბჭოთა კავშირში და მან არ იცოდა, რომ სინამდვილეში ნებისმიერი ყველაზე თუნდაც სრულყოფილი ტოტალიტარული სამყარო უშვებს გარკვეულ ღრმულებს და დიდ შეცდომებს. ამიტომ იქ სადაც არსებობს ცენზურა, იქ ყოველთვის არსებობს რაღაც საშუალება, რომ ადამიანმა შეიძლება სიცოცხლის ხარჯზე, შეიძლება რა ვიცი, წლების დაკარგული წლების ხარჯზე ათასახვა მოძებნოს რაღაცა ხვრელი, გასაზრომი, საიდანაც თავის სიტყვას მიაწვევს მეორე ადამიანს. და ნუ ეს ცალკე საბჭოთა კავშირის ისტორია არსებობს აი ამ ცენზურისა და ამ ცენზურის დაპირისპირების ცენზურასთან დაპირისპირების ისტორიაც არის, იმიტომ რომ ბუნებრივია ჯერ ერთი პირდაპირ მიშველობით. ანუ საბჭოთა კავშირში იკრძალებოდა თქვათ გარკვეული ტიპის ლიტერატურის დაწერა, გარკვეული ტიპის ასე თქვათ ნამუშევრების შესრულება თქვათ მხატვრებისათვის, ანუ არსებობდა სოციალიზმი, ასეთი განსაზღვრება, რომელიც ექვემდებარებოდა ყველა ხელოვანს. ეს იყო ესთეტიკური პლატფორმა სტალინის მიერ სახელმწიფო საკანონმდებლო დონეზე გაცხადებული სოციალისტური რეალიზმი. და აი ამ ასე თქვათ ეს ძალიან მკვეთრი გამოკვეთილი ჩარჩოები, რომელსაც უნდა დაკვირდებოდა მწერალი, კომპოზიტორი, მუსიკოსი, ყველა და ყველას უნდა ეწერა და ეხატა ისე, როგორც ეს ესმოდა საბჭოთა სახელმწიფოს, როგორც ეს ესმოდა მთავარ ცენზორს, ხო, სტალინს, რომ ხელოვნება უნდა ყოფილიყო ასეთი, უნდა ყოფილიყო არუზდებობითი, უნდა აღეწერა თქვათ მწერალს გამარჯვებული თქვათ არბიცი რომელიმე თქვათ მუშის ცხოვრება, რომელსაც რაღაცა წარმატებისთვის უნდა მიეღწია. ყველაფერი რაც სტალინისთვის იყო საეჭვო ამხრივ, ანუ ესთეტიკურად, მორალურად და ისტორიულად საეჭვო, ის ბუნებრივია ნადგურდებოდა, ანიკრძალებოდა და სხვადასხვა. ამიტომ უამრავი ტექსტი დაექვემდებარა ცენზურას. მუსიკა უნდა ყოფილიყო აუცილებლად ტონალური. მუსიკაში ფორმალიზმის ელემენტები, ფორმალიზმი, საერთოდ ფორმალიზმისადმი ბრძოლა იყო გამოცხადებული ბრძოლა საბჭოთა კავშირში და თქვა მუსიკაში თუ კი ვიღაცაზე მიიტანდნენ ეჭვს, რომ ის არ წერდა სოციალისტური ნორმების მიხედვით და თქვა გამოერეოდა მასში რაღაცა ფორმალური, ბუნებრივია ის კომპოზიტორი, ის მუსიკოსი ეკვემდებარებოდა მის შემოქმედებას ედებოდა ტაბუ და საერთოდ კომპოზიტორიც შეიძლებოდა გადასახლებულიყო ან დაეპატიმრებინათ ან საერთოდ მოეკლათ. და თქვა აი მაგალითად, ოღონდ ძალიან ისეთი კონკრეტული მაგალითი, აი სტალინს როგორც მსმენელს, ანუ სტალინი ვერ იტანდა ატონალურ მუსიკას. ანუ მუსიკა მისთვის უნდა ყოფილიყო ტონალური ნებისმიერ შემთხვევაში. ანუ უნდა ყოფილიყო ისეთი კლასიკური გაგებით, აკადემიური. ანუ ნებისმიერი გადახვევა ატონალიზმისაკენ, ხო, თქვა ატონალური მუსიკა ჩვენ მიზით, ხო, თქვა მეოცე საუკუნის დასაწყის ვენ ახალ ვენურ სკოლას რო უწოდებ, ხო, შონბერგი, ბერგი და სხვა და სხვა. თქვა რაღაც თანამედროვე საავტორო მუსიკა შექმნა, ხო? სტალინისთვის იყო მიუღებელი და აგრძელებს საბჭოთა კავშირში. ანუ თქვა შოსტაკოვიჩმა, როდესაც დაიწყო რაღაც ექსპერიმენტების გაკეთება, მაგალითად ასეთი ოპერა ლედი მაკბეტი ცენსკის მასრიდან. ის საშინლად გათანხა სტალინმა, საერთოდ ითვლება რომ ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო მაგალითია ცენზურის ისტორიაში ამ ოპერის ლედი მაკბეტი ცენსკის მასრიდან შოსტაკოვიჩის 1924 წელს თუ არ ვთქვი 35 წელს დადგმული პრემიერა, სადაც რეალურად ეს არის პორნოგრაფია მუსიკაში. პროფესორ ლესკოვის მოთხრობის მიხედვით დაწერილი ოპერა, თვითონ შოსტაკოვიჩს ბავშვობაში დაუთვალიერებია, დაუკითხავს ეს ლესკოვის მოთხრობა, სადაც იყო შესანიშნავი 19 საუკუნის ილუსტრაციები, რომელიც იყო ეროტიკული, პორნოგრაფიული ილუსტრაციები ამ მოთხრობისა და თვითონ შოსტაკოვიჩი მერე მოგონებებში იხსენებს, რომ აი ეს დამამახსოვრდა მეო, სწორედ და ეს მუსიკა არის ამ არემდენად მოთხრობის, არამედ მისი ილუსტრაციების შედეგი. და მუსიკას თქვენ რომ მოისმინოთ, აი ამცება თუ არ მოგისმენია და ნაცხოვრები რომ მოისმინოთ, თქვენ ნახავთ, რომ აი შოსტაკოვიჩის ოპერაში პირდაპირ ესე თქვა ილუსტრაციაა, თქვა რაღაცა ეროტიკული რა, რაღაცა სექსუალური რაღაცა ამბების, მაგრამ ნუ ტრაგედიაა იქ, იმიტომ რომ ქალია, რომელსაც თავის ქმარი არ უყვარს და ყავს საყვარელი და ეს დრამა არის ძალიან საინტერესო და ძალიან უჩვეულო. აი ეს რომ მოისმინეს სტალინი, წარმოიდგინეთ, აი ეს კაცი, რომელსაც ძალიან გამოკვეთილი ისეთი არ მინდა ვინმე დავაკვირდა, მაგრამ პრინციპში რაღაც წარმოადგენა ქონდა, ცოტა გლეხური მოდი, ხო, ასე ვთქვა, თო ეს შავი და თეთრი, თქვა ხელოვნებაში. მორალის მიმართ ასე არ იყო ნამდვილად, ხო?
და რომ აი ესეთი უნდა ყოფილიყო მუსიკა, ესეთი უნდა ყოფილიყო მხატვრობა, ესეთი უნდა ყოფილიყო თქვა ლიტერატურა, მივიდა და დახვდა პორნოგრაფია, რომ მეიერჰოლდის მიერ დადგმული, ანუ გენიალური რეჟისორის მიერ, რომ დახვდა კიდეც მარამდენიმე წლის შემდეგ, და სოლიც მოუკრეს, მისივე დავალებით აკუწეს მეიერჰოლდის სოლი და სწორედ, ნუ ეს კიდე ცალკე სხვა ამბავია და სტალინ შემდეგ რამდენიმე დღეში იბეჭდება სტატია პრავდაში, თავარ იდეოლოგიურ გაზეთში, მოგესწრებათ რომ რამდენიმე გაზეთი გამოდიოდა საბჭოთა კავშირში, ერთი პარტია იყო, ანუ მრავალპარტიულობის სისტემა არისო, იყო მხოლოდ კომუნისტური პარტია 70 წლის განმავლობაში და იყო რამდენიმე გაზეთი, მათ შორის მთავარი პრავდა, ეს იყო სახელმწიფო გაზეთი, აი აქ რაც იწერებოდა, ეს იყო თავარი, ასე ვთქვათ, იდეოლოგიური პლატფორმა. თუმცა შემდეგ იყო მოსაზრებელი, რომ ხალხი პრავდაში დაწერას კითხულობდა პირიქით, ეს კიდე მეტა ენა და ნუ როდესაც სიტყვები არ გამოხატავენ შინაარს, ეს კიდე ცალკე ისტორია, ესე ჩაბჭოული ისტორია, როდესაც შინაარს არ გამოხატავს არსი, ასე ვთქვათ, სიტყვის არსი და სხვადასხვაერად უნდა წაიკითხო, ანუ რაღაცა უცნაური, ასე ვთქვათ, სარკისებრი წაკითხვის ტრადიცია კიდე ცალკე პარალელური ისტორია ამ ამბებისა. ერთხელ გამოქვეყნდა სტალინის სტატია ბუნდოვანება მუსიკის მაგას სუმბურ მესტა მუსიკი ესე ერქვა აი ამ სტატიას შეთაკობიძეს სადაც ნუ ეჭვიაჯო სტალინის დაწერა იმიტომ რომ სტალინის სტილი ეთყობოდა ამას და სტალინის სოციოლოგიაში ცალკე არის ბევრი წიგნი სტალინის სტილზე თვითონ როგორ წერდა სტალინი და აი სადაც ძალიან უხეში სტილი საკმაოდ მოუხეშავი რასაც ქვია ბევრი ტავტოლოგიები დაკიატებული იდეის გამეორება მუდმივი და ბევრჯერ თქვა წედადებას იმეორებს ბევრჯერ შეურაცხყოფა გამოკრთება მოულოდნელი შეიძლება ახსენოს რაღაცა სიტყვაში უბრუ და კნაბი ჯვარი თქვა უცბადესო საგაზეთო და ნუ ეჭვი არსებობს თვითონ სტალინი არის გვარი არ იყო მითითებული და ნუ იქ ფაქტობრივად ის ყო პლატფორმა უკვე შემდეგ წლებზე გაცხადებული თუ როგორ უნდა ყოფილიყო საერთოდ ხელოვნება იმიტომ რომ დაგმომან რაკუია შოსტაკოვიჩის მუსიკა რომ ეს არის საშიშლება უხამსობა 800 ამის საშიშლება და ამას საოცარი ენთუზიაზმით აყვა თითქმის მთელი საბჭოთა კავშირი უბრალო ხალხი ო ესა საშიშლება ესა უხამსობა ესა უზეუნები რაზასაც ყოდა ეს არის პორნოგრაფია ეს არის უზდეობა 800 შეუძლებელია ცოქმარი ცხოვრობდეს მორალისტური კუთხით გათათხაო თან კვეტექსტი იყო ისიც რომ დასავლეთიდან მოდის ეს გავლენები, დასავლეთიდან მოდის აი ეს საშინელი პერვერსია, ეს და ამ პერვერსიის უკან იმალება კონტრრევოლუცია, რომელიც ბუნებრივია საბჭოთა ახალ სახელმწიფოს ებრძვის და სხვა თემი ის აიგო. მაგრამ ინტელიგენცია მაშინ ჯერ კიდევ თლა წამხდარი არისო, არც რუსეთში და არც სხვა მეტაკლებად აქტიურ რესპუბლიკებში და ინტელიგენცია, რომელიც ახლა შოსტაკოვიჩი ბუნებრივი გენიოსი იყო, ბოლო დიდი კომპოზიტორია ხო ალბათ. მან დაიცვეს ის, თქვათ მაქსიმ გორკიმ, რომელიც იყო ასევე მეცილად იმ იდეოლოგიის, ასე ვთქვათ, მხარდაჭერი და გამტარი, საბჭოთა ლენინური იდეოლოგიისა, თვითონ მაქსიმ გორკი ჯერ კიდევ ცდილობდა, რომ ყოფილიყო მეტნაკლებად თავისუფალი. თუმცა ეს ბოლშევიკი წერალია, კარგი წერალია, მაგრამ ნუ ხო ბევრი რომ გიჟდები ამ წერალზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს თქვათ იყო ფლაგმანი, ასე ვთქვათ, ბაირაღი იყო საბჭოთა ხელისუფლებისთვის, მაგრამ მაქსიმ გორკი გამოესარჩილა შოსტაკოვიჩს, სულ ახალგაზრდა კომპოზიტორს. დაიაკ ეს კიდე ცალკე ისტორია რაღაცნაირი კომპლექსი გაუჩნდა სტალინს რომ ხო არ ჩამთვალა მიამ ხალხმა უკულტურო ერის წარმომადგენლად ხეპრეთ რომელმაც ვერ გავიგო რა არის ნამდვილი ხელოვნება და ახლა თავს მესხვიან აი ეს ინტელიგენტები რომლებიც არის ინტელექტუალები რომელთაც მუსიკას შესაძლოა რასაგვარად მას უკეთესად ესეთი ადამიანები ესაჩლებოდნენ შოსტაკოვიჩს რომ უნებრივი გამის მიათედი განათლება არ ქონდა ახლა სტალინს ხო და კომპლექსა და მეორე უკავშირებს რომ ქართული კულტურის დეკადის მოწყობა და ილია ჭავჭავაძის დიდი იუბილეის მოწყობა რომელიც რომელსაც ვერ ვიტყვით რომ სინამდვილეში მას მიუხედავად გავრცელებული რა ქვია ზღაპრებისა მას ან უყვარდა სტალინის ილია ჭავჭავაძე ილია ჭავჭავაძის დიდი იუბილე მოაწყო მოსკოვში და ქართული კულტურა რომ თითქოს და დაემტკიცებინა რომ არამე არა ვარ ვიღაცა ეს რა ქვია ხეპრე ჩაბოსული საიდანაც უკულტურო ქვეყნდა რომ აი მეკვიზო თუმცა ეს ნუ საკამათოა ასეთი რაღაცა მაგრამ ძალიან მალე მოყვა ბუნებრივია ეს ყველაფერი დაუმახსოვრა ამ ინტელიგენტებს სტალინმა ეს იყო ნუ გარდა იმისა რომ ეს იყო ნუ ადამიანი რომელსაც იყო რომელიც იყო პარანოიდ შეპყრობილი და პარანოია ეს არ იყო მისთვის როგორც რაღაცა განსაზღვრება რომ აი ადამიანს უბრალოდ რაღაცა ეჭვები აქვს როდესაც ბიხტერევი ესეთი აკადემიკოსი აკადემიკოსმა გასეჯა სტალინი ეს არის 30-იანი წლების დასაწყისი ჯერ არ არის სტალინი ფლად გამაგრებული ხო ამ ბიხტერევმა გასეჯა სტალინი ეს იყო დიდი აკადემიკოსი
და როდესაც გამოვიდა, მან თქვა, არსად არ დაუწერია. Man tkva, ეს არის ტიპიური პარანოია, დაავადებულია პარანოიით. Ანუ შეფასება კიდე სამედიცინო შეფასება იყო. Ანუ ადამი, ანუ რა შეს პარანოია, ხო შენ ძალიან ლოგიკურ ჯაჭვ თუ კი რაღაცაზე გაგეჭვი და პარანოიდალური ეჭვი. ეს არის ძალიან ლოგიკური. ტვინში ძალიან ლოგიკურად ალაგებ ყველაფერს. უბრალოდ ძირი არის დამპალი. აი მთავარი ძირი არის აბსურდული და არანამდვილი. Тоже зеднадები რაც არის, რასაც უკვე პარანოიის შეპრობილი ადამიანი ალაგებს. ის ძალიან ლოგიკურია, ის ძალიან გამოკვეთილია, საოცარი სრულყოფილი არქიტექტურიკაა. უბრალოდ აი ძირი, საიდან ეს იმპულსი თავარიცხება, ის არ არსებობს. აი ეს არის აი ეს დაინახა ბექტერებმა და რამდენიმე თვეში მოკლა კიდეც ბექტერები. Расекрели, потому что ის გავრცელდა. გავრცელდა ეს პორო, უნდა ნუ ბუნებრივია ეს პარანოია და საერთოდ ეს პარანოია ბუნებრივია, ეხლა არა მხოლოდ სტალინისტვის და მახასიათებელებს, საერთოდ ტირანებს ახასიათებს, ხო, ხო, ახასიათებთ. ისტორიიდან ჩვენ ვიცით, ლიტერატურიდან ჩვენ ვიცით, რა შექსპირის ნებისმიერ ტირანებს რო გადავხედოთ, რა ემართებათ. მესამე მოქმედების შემდეგ რიჩარდს, მაკბეთს და ყველას, ვისაც აი ასეთი თვისებები აქვს, თქვენ ნახავთ. წაიკითხავთ ამ კარდიოგრამას პარანოის, რას უშვება ძალაუფლება, აი ამ პირამიდის თავში მარტო დარჩენილ ადამიანს, რომელიც საკუთარ თავსაც კი აღარ ედო. ეს სტალინის სიტყვებია. თავის ქალიშულს სვეტლანას უთხრა რომ ისეთ დღეში ვარ, უკვე ჩემ თავსაც კი აღარ ვედობიო. აღარავის აღარ ედობოდა, ხო? ეს ემართება ყველას, ყველა დიქტატორს, ყველა ტირანს, ყველა ავტორიტარს საბოლოო ჯამში, აი ეს ფსიქიკური არ, ასე ვთქვათ, რაღაც გადაცდენა, რომელიც შემდეგ პათოლოგიურ ფორმებს იღებს და ნუ შემდეგ ეს მათვისაც და პრინციპში სამწუხაროდ იმ სახელმწიფოსთვისაც, ნუ სახელმწიფოსთვის იმდენად არ არის, მათ უკვე უფრო ტრაგიკულად და კატასტროფულად თავდება. ერთი სიტყვით, საბჭოთა კავშირის რეალობაში თვითონ გორკის მაგალითადაც საინტერესოა, რომ გორკის ამოცნობად გავრცელდა ცენზურა, რომ გორკი იყო როგორც ფლაგმანი საბჭოური ხელისუფლებისა, სტალინის იდეოლოგიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ატრიბუტი, რომელიც ასევე დასავლეთისათვისაც იქნებოდა მისაღები, რომ გორკის ჰქონდა სახელი დასავლეთში და ამიტომ გორკი, რომელიც ასე ვთქვათ, რევოლუციის შემდეგ წავიდა იტალიაში, იყო კარგად ხელმძღვანელობაში და ფაქტობრივად ის ვითომდა ისვენებდა და მკურნალობას რუსი არ უნდა წამოსულიყო, რომ იმედი გაუცრუნდა. ისაც ეგონა, რომ იდეალებით მოვიდე, ვთქვათ, რევოლუციონერები, ვთქვათ, ლენინი და სხვები და სხვები და ლენინი ზუსტად ან ლენინი არის თავარი მასშტაბებელი, ხო, სტალინისა, ხო? ამ შემთხვევაში როგორც ეს შემდეგ მოხდა მაიაკოვსკის, რომელიც ასევე დიტირამებს უძღვნა რევოლუციას, სხვაშორის ალექსანდრე ბლოკსაც კი დაწერილა ჩვენ პოეტებსაც, ხო, პაულო იაშვილს და სხვებს და სხვებს, ანუ მე იდეოლოგიური ხასიათის აუცილებელ ლიტერატურაზე ხარგზე არ ვლაპარაკობ, მე ვლაპარაკობ პირველ წლებზე, 20-იან წლებზე. როდესაც თქვათ იგივე გასაბჭოების შემდეგ იყო ხალხი არ, თქვათ იგივე ცისფერყაწელების დაწერილი, თქვათ იგივე პავლო იაშვილი, რომელიც ხა ვერ ვიტყვი, რომ დიდი ენთუზიაზმით შეხვდა მე-11 არმიის შემოსვას, მაგრამ ესენი ფიქრობდნენ, ნუ რაღაცა ხა არის პოპულარულები სოციალ-დემოკრატები და იფიქრეს, რომ რაღაც ახალი ხალხი შემოვიდა, იმიტომ რომ დასაწყისში ხო არ ჩანდა ეს ბოლშევიზმი რას ნიშნავს. ეს იფიქრეს, რომ არის ნუ რადიკალი, ასე ვთქვათ, მემარცხენეები შემოვიდნენ, აიღებენ ხელისუფლებას და რაღაცა ისეთი სოფლიო პროლეტარული რევოლუციები მოედება მთელ სოფლიოს. ანუ იდეა ხო თავიდან ეს იყო, რევოლუციები უნდა გავრცელებულიყო მთელ სოფლიოში. ტროცკის იდეა და ლენინის იდეა, ესე დესპოტები იყვნენ, არანაკლები. ესენიც ასევე დაუფიქრებლად ხოცავდნენ ხალხს და ისტუმრებდნენ დასახურეთად და გადასასახლებლად, ხო? მაგრამ ტროცკის პრინციპში იდეა, რევოლუციური იდეა იყო, მოდმი პერმანენტული რევოლუციების იდეა უნდა გავრცელებულიყო. Ну, Сталинი მე უფრო რეალისტი აღმოჩნდა და იფიქრა, რომ ჯობია კარგად მოუჯდება, სადაც ავარ და ჩაკეტა ეს საზღვრები და შემდეგ ტროცკიც მისი დავალებით მოკლეს ამ წერაყით თავში ჩაარტყეს მექსიკაში, როდესაც უკვე და ტროცკი არის, მეორებ, მოდის უკვე ეს ფრაგმენტალურად ხვდები ამ თემებს, მაგრამ ტროცკი არის აი პროტოტიპი ჯორჯ ორუელის, აი ამ ლეონ რაგვარია აღარ მახსოვს, ლეო რაღაცა გვარი აქვს. ისევე როგორც ტროცკის სახელი აქვს ამ ჯორჯ ორუელის 1984 წლის აი მთავარი დიდი ძმის ტრისა. ხო და ამ შემთხვევაში ანუ გორკის საინტერესო მოდელი მოუფიქრა სტალინმა. აქცია ცოცხალ მუზეუმად. ცოცხალ, ასე ვთქვათ, მუმიად. მისი სახელობის პროსპექტები, მისი სახელობის ქალაქები შენდებოდა გორკის, წარმოიდგინეთ. მისი სახელობის, ასე ვთქვათ, ტომბეს ესები და სხვადასხვა, ნუ გორკის საკრალიზაცია მოხდა მისამის ცოცხალში. შემოდეს ნიშნავდა, რომ სინამდვილეში გორკი იყო შიდა პატიმრობაში. გორკის აღარ ქონდა შეხება გარემოსთან, ეს იყო რაღაცა ცოცხალი ძეგლი, მკვდარი, რომელიც ისე ცოცხალი იყო,
გამოთიშული სრულად რეალობას, მაგრამ მისი სახელები ერქმეოდა თითქმის ყველაფერს. საბჭოთა კავშირში ქარხნებიდან და სასადილოებიდან დაწყებული დამთავრებული მართლაც აი რაღაცა ასე ვთქვათ ოლქებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გორკი გამოიკეთა და შესაბამისად ჩაკეტილი იყო მთლიანად სტალინის მიერ, აი ამ სისტემის მიერ და ბუნებრივია აქ უკვე ილუზიები აღარ არსებობდა. თქვი 30-იან წლებამდე მეტნაკლები ლიბერალიზმი ახასიათებდა საბჭოთა კავშირს და შესაძლებელი იყო მაგათ 20-დან 27-29 წლამდე, მოდი ასე ვთქვათ, ხომ მეტნაკლები თავისუფლება არსებობდა. ნუ საქართველოს მაგალითზე რა ვიღოთ, იწერებოდა შესანიშნავი ლიტერატურა, ხო? ხა მიხეილ ჯავახიშვილის ერთი ბიუროზე უკეთეს გენიალური რომანები სწორედ ამ პერიოდში დაიწერა. იგივე პოეზიასაც შეგვიძლია იგივე ვთქვათ, ხო? თქვა ის ფრანგალების ეს საოცარი ექსპერიმენტი მართალია მანამდე დაიწყო საქართველოს ეს ყველაფერი ჩადებული იყო ჯერ მე-19 საუკუნიდან და შემდეგ ამ საქართველოს ამ სამწერიცა ნახევრიანი 4 წლიანი დამოუკიდებლობის პერიოდში ეს ყველაფერი რაღაცა აკუმულირდა და შემდეგ ბუნებრივი ინერცია იყო ეს წლები. მაგრამ მე სტალინმა, როდესაც ნელ-ნელა განადგურა ასე ვთქვათ თავისი ოპოზიცია, ანუ ასევე ბოლშევიკები, როგორც მისდამი დაპირისპირებული ძველი ბოლშევიკები, ასე ვთქვათ, ძველი ლენინელები, როგორც ეგ იყო. ხო, აი როდესაც ესენიც მოიშორა საბოლოო ჯამში, მე უკვე დაამყარა ნამდვილი ვერტიკალზე აწყობილი ერთ-ერთი ყველაზე რასაც კი კაცობრიობის ისტორიაში ყოფილა დესპოტური მმართველობა. მხოლოდ მან არა ბუნებრივია თავისი ასე ვთქვათ ეს იყო პარტიული ასე ვთქვათ ნომენკლატურის ბიუროკრატი თვითონ სტალინი, რომელმაც ნელ-ნელა გადმოიპირა ძალიან ბევრი ადამიანი და ყველა ერთმანეთს ასაზრდოებდა შესაბამისად. აქედა გამომდინარე, ეს პირველი წლები არის მეტნაკლებად თავისუფალი. შემდეგ უკვე 30-იანი წლებიდან ეს ძალიან ხელს უჭერს სტალინი ამ ყველაფერს და მისი ასე ვთქვათ ნებართვის გარეშე არაფერი არ გამოდის, არაფერი არ ხდება. პირველი ერთ-ერთი პირველი ცენზურა განხორციელდა სტალინის მიერ თვითონ ლენინზე. იმიტომ რომ როდესაც ლენინი უკვე ამ მისი ამ დამბლის შემდეგ და ამ დაჭრის შემდეგ უკვე გამოეთიშა და პროგრესირებად ის იყო სიფილისი დაავადებული, თან სიფილისი შემდეგ აისახა მის გონებრივ მდგომარეობაზე და ანუ შეშულობის დაასრულა ასე ვთქვათ სიცოცხლე ლენინმა, მაგრამ მანამდე სანამ მას ჰქონდა რაღაცა გავლენის საშუალების მოხდენა ლენინს, ხომ მანამდე მას აქვს ესე იგი ცნობილი წერილი გაგზავნილი პოლიტბიუროს წევრებისათვის, სადაც ესეთი შეთავაზება, რეკომენდაცია, რომ სალი არ დანიშნოს გენერალურ მდივნად, იმიტომ რომ ეს ადამიანი იჩენს ასე ვთქვათ დიქტატორულ თვისებებს. ნუ ზოგადად თვითონ იყო ყველაზე პრინციპში დიქტატორი და თავარი მასშტაბებელი მეორე ფასადის ლენინია. ხო, ну არ არის ეგ აბუკოთელი, მაგრამ ტროცკი ის უფრო თვიდა, უფრო ასე ვთქვათ, საბაბიურად და შესაბერისად. და სტალინი უბეჭდავდა მას სპეციალური პრავდის სპეციალურ ნომერს. იმისათვის რომ ლენინს ეკითხა თავისი პრავდა, რომელიც თითქოს და გამოდიოდა თელ საბჭოთა კავშირში, მაგრამ ეს იყო მისთვის გამოთვლილი პრავდა, მხოლოდ მისთვის გამოთვლილი პრავდა, რომელსაც ლენინი კითხულობდა, კითხულობდა შესაბამისად აი ამ ამბებს, რომელიც იყო ასე ვთქვათ სტალინის მიერ სწორედ მისთვის გაკეთებული. შემდეგ ლენინი ზოდესაც ხვდება და ეს ხდება 1924 წელს. მაგრამ ვიმეორებ, ახლა ხშირად მისთვის ხოლმე ვთქვა ლენინსადმი რაღაცა გარკვეული ილუზიები, თვითონ მემარცხენეული ილუზიები არსებობს ხოლმე, განსაკუთრებით ევროპაში იყო რაღაც გარკვეული მოძრაობა, ხო, ვთქვათ. და სხვადასხვა ავტორები, საკმაოდ საინტერესო ავტორები და ფილოსოფოსები და სოციოლოგები დღესაც კი წერენ ხოლმე რაღაცას გარკვეული სენტიმენტები ლენინზე, რაც არის ისეთივე დესპოტია და ასეთივე უმძიმესი ტიპის. ერთი საინტერესო ახალ კითხულობდი ამას ერთად გამახსენდა, რომ ლენინს შეუტანეს ასე ვთქვათ სია დასახრეთთა სია, ეს პირველი თეთრბალდიელებთან ეს სამოქალაქო ომის ასე ვთქვათ პირობებში, ხო? როდესაც ამ რევოლუცია მოხდა. ამის შემდეგ და ლენინმა ვისი დახრეთაც არ უნდოდა, იმათ გვარებს გასწვივ დაუსვა ჯვრები. და რო წაიღეს, სწორედ ისინი დახრეთეს, ვისაც ამ ჯვრები დაუსვებ. ვიფიქრე, რომ ამით ამათი მოსიკვირდა, რომ შემოტრეს, ისეთი მისიცილი დაიწყო ამან. ეს გერმანელები მეტარ ახდება, გაგიშდა. გაუხარდა და გაგიშდა. და ხოდა ერთი სიტყვით შემდეგ უკვე, როდესაც 30-იანი წლებიდან მოყოლებული მკაცრდება რეალური სტალინიზმი უკვე თავის ასე ვთქვათ ხარკს ითხოვს და ეს ხარკი გულისხმობს იდეოლოგიური ხასიათის ლიტერატურის დაწერას, ისეთი ლიტერატურის შექმნას, თუ კი მხოლოდ ლიტერატურას ვისაუბრეთ, როგორიც ეს ესმის საბჭოთა ხელისუფალს და ის არის მთავარი ცენზორი ვიმეორებ და სტალინის ბიბლიოთეკაში დღემდე ინახება, ხო, ბუნებრივია თუ კი აჩვენებენ, რომ კრემლში ბევრი აფერი შეცვლა იმის მერე განსაკუთრებით სტალინის მიერ ციფლად გახაზული, თვითონ ითვლება რომ კარგი მკითხველი იყო, ყოველ შემთხვევაში აქტიური მკითხველი კი იყო, მაგრამ კარგი არ ვიცი რამდენად, იმიტომ რომ ძალიან სწორხაზოვანი გემოვნება ჰქონდა მას.
თქვათ მისი, ასე ვთქვათ, რემარკები, შენიშვნები, ციტლად გახაზული ფანქრით, რომ თქვათ როგორ მუშაობდა ის ტექსტებზე და როგორ აკეთებს შეფასებებს, მაგათ ხახა მიწერილი ცნობილია, თქვათ ვიღაცისა, მაგათ ტროცკის წიგნებზე კითხულობდა პრავილნა იდიოტ, რაღაცა მინაწერები აქვს, რომ არა, თავარი მკითხველი ისა, თავარი ცენზური ისა. ეს რუსეთის ისტორიას ახასიათებს, მაგალითად, ეხა თოთა წირო გადავხდე, პუშკინიც კი გამოიხმოეს სობელი ამბავია ნიკოლოს პირველმა გადასახლებიდან და აუთქვა, რომ პირველი მკითხველი მე თქვენი ტექსტი, მე ვიქნები თქვენი ტექსტებისაო. ანუ ეს იგულისხმება, რომ რომამე შეცდომა არ გაგებაროს და პუშკინი ვითომ ახტაცებული მოდის იქიდან, რომ ერა კაიო თვითონ მე პეცაი კითხავ და რეალურად მიმაგრო მე ვიქნები თავარი ცენზური და მე წავიკითხავ და თვითონ ბორის გოდინოვი გაუგზავნა პუშკინმა და ნუ ნიკოლოსმა მიაწერა იქა რაღაცები, ხო? და რა მკითხველები უნდა ხო გასაგებია ხა ისინი. Ну Сталинიც ესეთია. Да, ну მისთვის ეს მნიშვნელოვანია, მაგალითად, ну, რა ვიცი, რომელი ერთი წერალი ჩამოთვალო, ხო? ძალიან ბევრი შენიშვნა, ძალიან ბევრი ატუდო ვისაც ვერანადგურებდა და არანადგურებდა გარკვეული სუბიექტური ფაქტორებისა თუ გაუგებარი ფაქტორების გამო, ან ამ კონკრეტული ავტორის მეტნაკლები პოპულარობის გამო დასავლეთში მათთან შედიოდა პოლემიკაში, უგზავნიდა თქვა წერილებს და ცხოვდა ასე გადაკეთებას, ისე გადმოკეთებას, სხვადასხვა საერთოდ უბრძალავდა ბეჭდოს და წირავდა სიკვდილისათვის და ეს მაგალითები ძალიან ხშირია. საერთოდ აქ უნდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო ციგნი აქვს და ფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც კი ალბათ შექმნილა ამ კუთხით ნაწარმოების არის აკაკი ბაქრაძის მწერლობის მოთვინიერება. Tu tu chiar dacă ți-ai tu girchev drum ți-ai kitkhot es tsigni, pentru că marta psqinvali tsigni ai ahali es randomime tomeuli are, akage bakratsisa gamusuli da me 4 tomshia tu arstebi tselobis motuinieba, isoret es tu rogor khdeboden, rogor twinierdebodnen tselebi, rogor tserden ise, rogor tses iqo motkhomuli sabchota კონიუნქტურის მიერ და ეს იყო როგორც უნიკალური ექსპერიმენტი ამხრივ, იმიტომ რომ ყველა ტოტალიტარული რეჟიმი ამას ახორციელებს, მაგრამ სტალინიზმის პირობებში ეს არის ძალიან საინტერესო ამის ნახვა და აკმა, როგორ კარგი მწერლები როგორ უნდა გახდნენ, როგორ უნდა იქცნენ ცუდ მწერლებად. აი რაღაც უკუ ექსპერიმენტი, რომელიც რეგრესია არის, ასე ვთქვათ, ორიენტირებული და არა პროგრესე. ვთქვათ, აი კარგი მწერალი ბულგაკოვი როგორ უნდა იქცეს ტიპიურ სხვების მსგავს საშინელ წერილად. საშინელ რომ არაფერი ასე ვთქვათ ინდივიდუალური არ ქონდეს, მაგალითად ზოშენკო. მე მიხელ ზოშენკო, რომელიც შესანიშნავი წერალი, შესანიშნავი სატირიკოსი, რომელსაც ძალიან მახვილი თვალი ჰქონდა და საოცარი მოთხრობები აქვს და საბჭოთა კავშირი, როგორც ასე ვთქვათ, სატირული ელემენტი, ეს არის ასე ვთქვათ ზოშენკოს ერთ-ერთი აი მთავარი სტალინუცნაური, ასე ვთქვათ, მისი ოსტატობის ერთ-ერთი მაგალითი. ზოშენკოს ვერიტას მაგალითად სტალინი პირდაპირ უწოდა ესე თქვა მომყარი კიდეც ლიტერატურის ნაბიჯვარი. აი ასეთი საბჭოთა ლიტერატურის ნაბიჯვარი და უნდა წეს კარგ მწერლად იქცეს ეს ადამიანი, თორე მაშინ არ დაიბეჭდება და არ იქნება და ზოშენკო წლები უძალიადებოდა და წლების განმავლობაში ცდილობს რომ დაწეროს ტიპიური მოთხრობა, ტიპიური ტექსტი, ისეთი სადაც ის ჩაიკარგება მილიონობით მწერალ მუშაში და ესე ერქვა პირდაპირ. მწერლებიც აი მუშებივით დამკვრელულად პირდაპირ ეს სიტყვები აი კაკაკი ბაქრაძესაც თქვენ საოცარ ფრაზებს ამოიკითხოთ, რომ თქვა და მწერლობში, წერობის მოთხრობებში, წერლობაში შემოდიან თქვა მუშები პირდაპირ ფაბრიკიდან, რომ და მათ ასწავლია წერას, რომ მათ მოწერონ. ადამიანს რომელსაც არ უნდა წერა, არ იცის წერა, არ აინტერესებს, არა აქვს წერმული ამბიცია, არანაირი პოეტური, ასე ვთქვათ, შტაგონება, არანაირი სურვილი, რომ აი მათ უცოდა წერო წერენ ესეც. და ეს და დამკვრელური ტემპით, აი ეს სულ მეორდება. პოეტები, მწერლები, პროზაიკოსები და სხვადასხვა. და ეს მაგალითი ძალიან ტრაგიკული, თქო როგორი მეტამორფოზირება ხდება. თქვა თლად ბოლომდეც არა ზოშეკოს შემთხვევაში, მაგრამ ზოშეკო ყველაზე ისეთი აშკარა და ყველაზე პოპულარული მაგალითია, თქო როგორი წყებს ის უკვე ძალიან ჩვეულებრივ, თქო პარტიზანული მოთხრობების ციკლი აქვს დაწერა, რომ აი რო ჩაჯდეს როგორი, რომ გადარჩეს ფიზიკურად. არა, იმიტომ რომ რა, უბრალოდ ფიზიკურად რო გადარჩე. თუმცა პრინციპში ზოშენკო შეეწირება კიდეც ამას, იმიტომ რომ ჟანოვის ნობელი გაკარგულება გამოდის 57 წელს, სადაც ზოშენკოს ფორმალიც შეედება ბრალი ისევე როგორც ანა ახმატოვას, ისევე როგორც შოსტაკოვიჩს და სხვებს და სხვებს და მათ არ ბეჭდავენ არაფერს და ნუ რაღაცა საშინელი ამბებია იმას თქვენ აღარ მოგიყვები, ძალიან საინტერესო ამბები. ასევე საქართველოსშიც შოსტაკოვიჩიც მოექცა, შოსტაკოვიჩიც მოექცა, მაგრამ მუსიკა მაინც ხო, ნუ შოსტაკოვიჩი ვისაუბრეთ უბრალოდ ჩვენ დასაწყისში და შოსტაკოვიჩი მაინც მუსიკა არ არის ამ შემთხვევაში, მაინც აკი გერების სამყაროა, იქ ძალიან მაინც მეტნაკლებად მაინც არ იყო განსაზღვრული, თქვა რა შეიძლება რომ გამოიჭირო ეს ადამიანი, თქვა რომელ ტონალობაში შეიძლება რომ ამოიცნო, თქვა ნოტებში, თქვა კონტრრევოლუციის საფრთხე, ტროცკიზმის საფრთხე და სხვა და სხვა. საქართველოსში თქვენ შეგიძლიათ სტენოგრამები არსებობს, აი ბაჩაბლის 13-ში
ეს დარბაზი ინახავს საშინი ლამბებს, მოგეხსენებათ, რომ თქვა ეს მობილის სტენოგრამარი რას უშვებენ მიხელ ჯავახიშვილს, როგორ გამოდიან თქვა კრიტიკოსები, თქვა იგივე ბესო ჟღენტი და სხვები და სხვები, რომლებიც მისი მეგობრები იყვნენ მანამდე და ფაქტობრივად სასიკვდილო განაჩენი გამოაქვთ მისთვის, იმიტომ რომ თითქოს და მის ტექსტებს აკრიტიკებენ, მაგრამ ამ მისი ტექსტების კრიტიკაში უკვე ისმის ფაშიზმი, ნაციონალიზმი, მორჩა ეს სასიკვდილო განაჩენია. როდესაც ეს ისმის, ესეთი ბრალდებები ისმის ღიად, ეს ისაც რომ ესე იგი იდეოლოგია და ცეკადან არის დავალება რომ ვთქვათ ჩამძიროთ მოუსმოთ მიხელ ჯავახიშვილი და ბუნებრივია ეს იდეოლო წინასწარი ასე ვთქვათ იდეოლოგიური ფონი უნდა შექმნან ვინ კრიტიკოსებმა თვითონ კოლეგებმა იმიტომ რომ სტალინი ხوار გამოდიოდა და ბერია და ხوار იტყოდა რომ ეს მოკოთ იმიტომ რომ არ მოგწოს ასაკურ ეს შემდეგი ეპოქა აი მივიდით მაგასთანაც იმიტომ რომ 37 წელი აი 30-იანი წლები აი ეს პერიოდი 30-იანი წლების ბოლო როდესაც ტიციან ტაბიძე თქვა ჩვენ რეალობასო დაუბრუნდეთ. ტიციან ტაბიძე თქვა იგივე პაოლოც ამას შეეწირა. ხო მოგახსენებათ ახლა იქ იყო ლაპარაკი რომ გადაკიდეს ერთმანეთს მეგობრები და იქ ლაპარაკი იყო რომ რატომ იყო პაოლომ თამი, იმიტომ რომ იყო საუბრები ისეთი რომ თვითონ პაოლომ დაასმინა ვიღაცეები და ამიტომ თუნდაც მისი მეგობარი ტიციან ტაბიძე და სხვა და სხვა და შესაბამისად პაოლოს ბოლო სიტყვებიც ეს არის ხო სანამ მეორე სათულზე ამბიდოდა აი წერათა სახლის და თქვა რომ თქვენ დარწმუნდებით რომ მე მართალი კაცი ვარ, კარგი კაცი ვარ. და ეს თავისი თოფი სახლიდან მოტანი და თოფით მოიკლა თავი და სწორედ თქვენ შეგიძლიათ დღესაც რომ იყვიდეთ წერათა სახლში მეორე სართულზე ხო არის აი სადაც მოგონებები არის რომ თქვა სისხლი შეესხა ვეფხს ესე წერია და იქარი ფიტულები მოგესწრებით დღესაც დევს ეს ფიტულები და ეს სწორედ ეს ვეფხია ესე იგი ნახსენები რომელსაც მიესხა პაოლოს ეს ისე რომ ძალიან ძიმე ამბებს ინახავს ეს სახლი მოგახსენებათ და თვითონ მიხელ ჯავახიშვილის სტენოგრამაც ეს არის საშინელება ანუ როგორ მართლაც როგორ გამოაქვს ასეთი განაჩენი მის კოლეგებს და არა მხოლოდ მიხელ ჯავახიშვილის მიმართ ძალიან ბევრი წერეს ვიარ და მიხელ ჯავახიშვილი ძალიან ისეთი ნათელი მაგალითია და რომ რამდენიმე დღეში მას იჭერენ კიდეც ჩამოყავთ აგარაკიდან და მიყავთ ციხეში და რამდენიმე ხანში ისკვდება დაკითხვის დროს მოკლეს თავში ჩაარტყეს ჩაკუჩი თუ რაღაცა საშენდათო. ისევე როგორც იგნები ჩაარტყეს. ნუ ყოველ შემთხვევაში ის დახვრეტამდე არც მივიდა ისე გალახეს და ისე იმას. ასევე უამრავი ადამიანი თქვა მუსიკოსები ევგენი მიქელაძე წვამას შეეწირა და ნუ რომელი ერთი ჩამოთვალო ტიციანი გადაასახლეს და გადაასახლებაში მოკლეს და სხვა და სხვა. ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც იჩენდა მეტნაკლებ თავისუფლებას. ძალიან ასე თქვა ფრთხილად იჩენდა თავისუფლებას ეს ყველანი დაეკომდებარი გადასახლებას და ან დახურეთას ან აგზავნოს თუმცა ესეც ვერ იტყვი რა კრიტერი არსებობა თუ არა ერთიანი კრიტერიუმი იმიტომ რომ ადამიანი ბუნებრივია რაღაც ანტივაქცინას გამოიმუშავებდა ხო რა თქვა ვიცი რომ თქვა ამ კრიტერიუმის გამო თქვა ხოცავენ ადამიანს მე სხვანაირად მომიქცევი იქნებ გადავრჩე აი ეს არის თქვა არისო არ არსებობდა ერთგვარი შეფასების კრიტერიუმი რომელიც შეგინარჩუნებდა სიცოცხლეს აი დღეს ეს იყო ამოღებული მიზანში. ხვალ ეს იყო ამოღებული მიზანში და ასე შემდეგ რომ რამდენი თქვა კონსტანტინე გამსახურდეს მუდმივად ხონდა იმის შიში და შეიძლება რომ დღეს არა ხვალ დაიჭერდნენ დახვრეტდნენ. და აბსოლუტურად შემთხვევით ობების წყალობით გადარჩა თქვა თვითონ და იყო საუბრები რომ თქვა შალვადადიანი მას ფარველობდა და შალვადადიანისადმი ქონდა რაღაცაი თვითონ და განსაკუთრებული დამოკიდებულება ბერიას როგორც სამეგრელოს თავის მე და ვამიჯი უმოამო ხალხი ეძებდა 1000-ჯერ ვერსიას, ატო გადარჩა თქვა. გალაქტიონი, გალაქტიონის შემთხვევაც ეს არის, ხო? მუდმივი შიში, მუდმივი ისტერიული, შოკური შიში, იმისა რომ შეიძლება დღეს ხო დაგიჭირონ, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც ყველაზე მეტად უყვარდა მას თავის ცხოვრებაში, ორი ალკუჯავა თავისი ცოლი, ესე მე გადაუსახლეს და დაუხრიდეს, მოუკლეს. და ამის მერე ისე შეეშინდა, მისტერიულად შეეშინდა გალაქტიონს, უსაფრთხოდ ბევრი ამბობს რომ შეიძლება შემთხვევაში მართალია მას ჰქონდა რაღაც ანუ ალკოჰოლიზმისაკენ ხო თქვენ იცით ეს განსაკუთრებული მიდრეკილება, მაგრამ შემთხვევაში ასეთი მოგონებებიც კი მაქვს აკეთებული რომ წვერზე არახსახვინოს ისხავდაო თქვენც გაგიგიათ რომ ასე ვთქვათ მის სული ქონოდა გვინის რომ თრალია და ეს ბოგანოა და ასე სალოსია და ნუ ეს რა საჭირო და პრინციპში და სხვა შორის თორსტენ ვახტანგ ჯავახაძეს უწერია თავის შესანიშნავ წიგში გალაქტიონის ბიოგრაფია უცნობი წაკითხავთ ალბათ სადაც იქ ვიღაც იხსენებს თუ არ ვცდები ვახტანგ ჯავახაძეს უწერია შეიძლება ვცდებოდე რომ გალაქტიონი ხმასაც კი იწვრილებდა არა თავის ხმით არამედ ხმასაც კი სიმულირებდა რომ ასე ვთქვათ არანორმალურად მიეჩნიათ თუ არაბუნებრივად დაწრულებული ასე ვთქვათ ხმით ლაპარაკობდა რომ აი რაღაცა თითქოს კლოუნადის რაღაცა ესე ფატალური კლოუნადის მოწმე გამხდარიყავი მის და ასე შემდეგ რა წარმოიდგინეთ ახლა მე ლაპარაკობ ცნობილ და ლეგენდარულ ადამიანებზე და უამრავი ადამიანი 100000-ობით მილიონობით ადამიანი რომელთა სახელები ჩვენ არ ვიცით
gacrmen, daicargen, de când ujahem mai ție, și le-am văzut, beuricarit, și le-am văzut, am spus și că literatura, mara literatura, gamul mușava, mi-u că de vatam colocul la prisa. Cenzurizgan, mietna că le-am tavdahsni sa șoaleca. E salbat, o albat mai zezo pe sena. Tu când am zis albat, beuric bugis meriet, a gigit haut, metaporis sena. Poetic, sena, sa da ce pierde pe nimic și lupit, armiga, satchmenim, kit haut, am de bagra, ragața, charchos, atributica, sigonep, da, ai amis meșeobit, metaporis meșeobit, igavis meșeobit, igamulit hroba, hoamas, nici asta, nu arapir, da, pirt kmas, ragați, s-ar avea igavis sahit, ragați simbolos, ragați alegurii sahit sau bari. Am uitat să zic romul, și eu știu că proza, că romanistica, cartul romanistic, că constant de gamsa, că se dată lima galetie, că istoricism și țavita, că poetic iseni, dar nu istorii, alegurii, bizgzit, da, it's human, mistuistă, tu poate misi, poate că cred mistuist, și ele vase, tu as adamianistuist, mișto, va te mepse sau bare, tu poate cartul literatura și asete, ta așeria, tu poate poezia și gacita asete alegurie, mi-o să adrați ragața talian, talian, mic argul cu etec și unda gamo, amoghe chitrada, amoghe cno, sinantului. Tu înțe stalinis, stalinis, sicum din lamte, atas ca sormoz la țamet lamte, e sicum zalieni și uiati și întreba. Umete stilat, înțelebi, verbe dav den țiret, țiret, asta tocat, gada, hoi, asta ți-e mito, cenzuris, pavari cenzuris, da, patara cenzuris, bot cu eba, e o zalietne. Deci, cu pactul privat, și uzlebeli, da, și să am zădeca, am ram, da, dit poeze, magai te cartul poeze, tocat, trebuie să gamuțe, magai uci, da, mas. E mito, rom, angostor, misi, asta tocat, lexemis, umbravle sobi, da, e absolut umbravle sobi, e comitului, stai, nisat. Da, nu, salke, așa cum ați avut, autonomie urte, mi-am zis, dați-mi lexemi, ar putea da, ca holot stalin se iucă, ca ucid, da, gite, sunt șei crab, te-ai crabul, iucă, te-ai zis lexemi, mi s-a tus sigur, mas, mui povebina, martat, așa cum ați dro, si s-o scris sa tuis, aram holot, mi s-a tus, oana lexemi, etc. Mi-a tu plăcut, si s-o scris tuis, garantie, bi mi iucă. Ecera, da, ecera. Stalin se lexemi, tu scum robot, chiar se cum s-a poet zero, zale didi poet, e cartoni poet zero, stali sub it, sunt ramu, am adam, e zac, sahli, ak, sahli, da, garaki, ka, ka, garaki, makar, e psahuri, bai, psahuri, bai, bai, zgada, vidi, da, tu ce știi. Asta e tu cum robot, chiar se cum, scum duș, e bă, sinam, nu le țare, ia vici. Anke, zanț, nobili magaliti, horo, de sec, da, ucereri lexemi zgamo, cum de muta, halhi, magadat, mandelștani, osip mandelștani, genialul rusi poeti, șeciira, mi s-ar da bești lexe, că chiar da bești lexe, mă grabesc, da, sunt nobili lexe, romasați zepirea tam bubda, da, sol sa izula, nadejda, mandelștam, mi se memoare, iar italian magari, s-a dat zis, hoi, bai, am telam, de drugul stil, de țele, de nu, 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 Mitoroi și noi ce-ați era bună brevie, dar pastel n-a xat șeful, dar pastel n-a xut hrana, dar pastel n-a xut hrana, dar e scos Stalin se lexi. Deci, didi coniani, titebi, didi kerdi, dar nu armi da, mi se zice că ți-ai chit hrat. Și ruga e gruzi, nu zic asta armi, tu mereu ți-ai chit hrat, nu ți-ai chit hrat. Da, i s-a racuia, da, e pastel n-a xut hrana, dar pastel n-a xut hrana, mi-e arzi, tu ți-ai chit hrat, dar arzi mi-e mismeni, e lexi de gaikța, musmeni s-a ce ieși, da. Nu uitați să am lecții, mă gândesc, pentru că sunt oraș, dar e providențialul iahtkine, Mandelștam, mi s-a iamas, tu i-a dat, poetic, oraș, dar e salusia, oromelic, ai să-l gândești, Edgarit Mindani, oromelic, oraș, ta visi misis Gavlinis Kveșa, da, e misia de a tare, spas, dar are instinct, da, dar ce visi, și el e baset, ar numi ghinote, da, zvârșește de bude, scăzut de bună primă, mi-i vite să dați acel lucru, am lecții, scăzut de bună primă, aia, da, e scăzut, ce-ai to, საათი ათლა მანდელშტამის ცხოვრებისა და ბუნებრივი მანდელშტამი გადასახლებაში მოკვდა კიდეც გზად მოკვდა ხებებია და ძალიან ბევრი რომ ვილაპარაკო ისე ძალიან ბევრი ვილაპარაკი მე გირჩევთ რომ თუ თქვენ არ გაქვთ საკითხული ჯერდი შალამოვის ეს ტექსტები წაიკითხოთ რომელიც მერე გამოქვეყნდა საკმაოდ გვიან ასევე სოლჟენიცინის ივან დენისოვის ისეთი დღე მიუხედავად შალამოვის კრიტიკის არის ძალიან საინტერესო Da, principii, nu, teli, odhmoznatiani trebis, șemdgomi, literatura, aris, disidentul literatur. Disidentul literatur, romelic meria, era asta, cenzurita, ta dahstriloba, aia zgatavi supleba, tel, asta tot, rusul, cartul, tu, asta tot, ucrainul, asta tot, literatura, și ceas, asta este socialul, asta tot, asta este sișișul, asta tot, neurotul, sișișul, asta tot, am ieșit de ghia. Nu știu cum ușor, ai să gata, știu cum e energia, am o să-mi dau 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 o să-m
ბრაზიან წერლებს, ხო, გაბრაზებულებს და სხვა და სხვა, იმიტომ რომ აი აღარაფერი აღარ არის შემაკავებელი, ყველაფერი გახსნილი. მაგრამ პარადოქსია, ეს კიდე სხვა თემა, რომ 90-იან წლებში ვეროთ, რომ გახსნილი იყო მიღების თვალსაზრისითაც საზოგადოება. შეიძლება ასეთი ჩართულობა არ იყოს და სწორედ ამიტომაც და ალბათ რაღაცა ექსკლუზიური ჯგუფები კითხულობდნენ და რეაქციასაც აკეთებდნენ ამაზე, მაგრამ ну ხოლმე შემთხვევაში მე მახსოვს რომ დღეს მაგალითად ბეროთ პრო შეშინებული ადამიანი ვიდრე მაშინ იყო. მე 90-იან წლებში ხა მე პატარა ვიყავი, მაგრამ მე მახსოვს რეაქციები თქვა რაღაცა ეგრეთწოდებული თქვა სკანდალური ტექსტის მიმართ ან რაღაცის მიმართ. ხა მე თვითონ ვესწრებოდი მახსოვს დათო ბარბაკაძემ წაიკითხა ასეთი ტექსტი და ფობა წამებშუთა. ეს არის უნიკალური ტექსტი. მე ვფიქრობ რომ თანამედროვე ქართული ლიტერატურა იწყება აი ამ ტექსტით. ეს არის ჰაგიოგრაფიული ტექსტების ნაკრები. ოღონდ გადმოტარი, აი რაღაცა ილია ჭავჭავაძის ბედნიერი ერია, ოღონდ პროზად ქცეული და ძალიან რადიკალური. სადაც ერთი სიტყვა მეორდება მუდმივად საკმაოდ გამბრეზული და უცენზურო. სიტყვა მოდი ასე თქვა და იწყება შუშანიკის წამების, მე საწყალობენ იქ და უბადუკი არავარსკე და ნებეთ გივიყავს ვიბას, რომელსაც უარყო, რომელსაც უარყო ცოლი ჭეშმარიტი, ანუ არ წმენ არამედ ცოლი და აღიარა მშვენიერი ვიღაცა ლონდა და ცოდი სიტყვა არის, შემდეგ არ მიტყვი, ცენზურას გავახორციელებ და შემდეგ იწყება რა და ფუკრი მიმას რა ის აი ზაზა და თელი ასე თქვა არის დეკამერონი, ორგია, მეღოთ პერვერსია, სოციალური პერვერსია, აი რაღაცა საშინელი ამაოება და დეპრესია, ანუ სექსუალობა არის გადაჯაჭვული და აღმატებულ ძველქართულ ენასთან. Ну, მუნდა შეიძლება თავსა და ესეთი ტექსტი ბიდი სოციალური პორნოგრაფია. საშინელი პორნოგრაფია. და ეს 92 წელი, როდესაც მე ვიყავი, ვესწრებოდი ამის საჯარო კითხვას უნივერსიტეტის პირველ კორპუსში და მე მახსოვს, რომ ხალხი გარბოდა, ესე ტონობი და გარბოდე და ეს კითხვა არ ჩერდებოდა. თათო ბარბაკაძე მოლოდნე ჩაიკითხა ეს ტექსტი და აი ვინც გაიქცა, აღარ შემოbrunებულა ქართული ლიტერატურის მიმართ, მაგრამ იცით რომ მაშინ არ იყო აი ეს ვიღაცას არ მოწყობს უბრალოდ და რასაშინელებაა და ბორჩა. აი ეს არისო რომ აი და მაინც აგებრძვიან ქართულ მართლმადიდებლობას და ქართულ ტრადიციებს და საქართველოს და ეს შემოსულია იქიდან და ევროპა ვაწრის ნიმას და როგორც გურამ პეტრიაშვილი რა უთხრა ერთად დათო ტურაშვილს რომ რას ვიპირებენ იციო რას აპირებს ამერიკა რომ შემოგვიგდოსო რა ვარ სექსის შემოგდება საფრანგეთში და ფრთხილად უნდა ვიყოთ ხო და აი ასეთი ვარიანტი ეს აი კრეტინული ფობიები არის კონკრეტული კი არის ეს არის ხალ მოცულია უკვე ამ ფობიებით რაც ბუნებრივია რომ რეფლექსია აი იმ საბჭოური შეშების ამიტომ რომ ბუნებრივია მიზეზი წერლის და მხატვრის და ადამიანის დაჟიშას მაშინაც იყო შიში შეშინება რომ აი ვიღაცას რაღაცას გვიმზადებს ატომურ ომს კონტრრევოლუცია სადაც ყველას გადაგხოცავენ გერმანელები ამერიკელები ჩამოაგდებენ როგორც ხიროსიმაში ბომს ამიტომ ფრთხილად უნდა ანუ ეს იდეოლოგია გამყარებული იყო რაღაცა ხიფათით მტრის ხატით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო ამისიც ხო და ახლაც რა არის ახლაც ეს ინერცია ახლაც რაღაცა მტერია ვიღაც მტერი რომელიც არ არსებობს რაღაცას გვარტბებს ჩვენი მეშვეობით რაღაცა ისეთი ხალხის მეშვეობით რომელიც თვალ შეშინებული არ ჩანს ასეთ რაღაცებს ну პრინციპში და ეს არ არის ასე ვთქვი კითხველი შეში ну კითხველი თუ ადამიანი კითხველი ამას არის შეიძლება მაგრამ მე თქვენ მოტივი ხო არის ხო იმ აი ჩვენ ჩამოყალიბდი ავტორებისთვის ეგ პერიოდი რეალურად იმიტომ რომ გადახედავთ თუნდაც ნობელის პრემიის ლაურეატებს, საბჭოთა კავშირის წერილები ან რუსები ამ შემთხვევაში მარ პერიოდის მოღვაწეები უფრო ეკონომიკის ცენზურა ხორციელდა ვიდრე ახლა. ნუ თავისუფალი და ვთქვათ არ რუსეთში თუ რუსეთში ვაკურდა. ანუ ერთგვარი მოტივისა, როგორ ვთქვა, მოტივაცია დაპირისპირების პირები, მე გეტყვი. როგორ შეას არის ეს დაპირისპირება ზგული პროტესტის ფაქტორი რეაქციის? კი, მე ვფიქრობ, რომ ესეც მუშაობს. აი, მიხეილ ჯავში კი თავის ცოცხლის ფასად მოხდა, მაგრამ რეალურად ის რაც ჯავოსხის ნებშია, ხო, ასახული აღწერილი, ხო, ის პერიოდი არა გასახული და შესაბამისად მე მგონი რომ პროტესტის ფაქტორი რაღაცნაირად მოხდეს მწერალზე. იმისაც რომ შეხას თუნდაც ბუნებრივია, რაღაცა ოპოზიცია, ხო, ეს დაპირისპირების სურვილია. კი, ალბათ ესეც რატო არის თქო, დღევანდელი ირონული კინო ძალიან საინტერესო და ლიტერატურაა, მაგრამ ოპოზიციის პირობებში იქმნება. არის დიდი შემაკავებელი ფაქტორი ცენზურა, იქ რელიგიური ცენზურა ირანში და ამ შემთხვევაში და გავზა საბჭოთა კავშირს და ათოსაისით კინემატოგრაფს. მწერალს უხდება ასევე რაღაცა ფორმის მოფიქრება იმისათვის, რომ თვალი აუყვიოს ცენზურას და შესაბამისად დაპირისპირებულიც იყოს და საინტერესო იყოს ამ დაპირისპირების დროს. მაგრამ მე ვერ ვიტყვი რომ ახლა არ არის პრობლემები საქართველოსში ან იმაში და თქო რუსეთშიც არსებობს თქო აკონ ლიბერალურ წრეებში ბუნებრივი არის საშინელი დაპირისპირება
სწორედ ხელოვნურად ვინაპარაკებ და დაპირისპირებას როგორც ხელოვნების ფორმას, ხო? თქო იგივე რეჟიმის ვიყავთ, პუტინის რეჟიმის ვიყავთ. მაგალითად, ცნობილი საროკინის სუმის მოყავს. მაგალითად, იგი ყველაზე აშკარა მაგალითად ლიტერატურის ვლადიმერ საროკინი, რომელიც ძალიან მაგარი მწერალია, მისი ცისფერი ქონი რომანი პუტინთან დაახლოებულმა აი ნახევრად ასე უბრალოდ ნახევრად ეგრეთ წოდებულმა პატრიოტულმა ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ საჯარო აუტოდაფე მოაწყო რომანის როგორც პორნოგრაფიისა და რუსული სულიერების და მართლმადიდებლობის შემაწვეთ და დაწეს ეს წიგნები. და სხვადასხვა კიდევ ამბობენ, ნუ იგივე ეს პუსი რაიოტის ამბავი წხო ეს არის, ხელოვნების ძით რაღაც პროტესტის გამოხატვა იმ კონიუნქტურის მიმართ, რომელიც არის ჰეგემონული, ანუ რის მიმართ გამოხატეს ხო პროტესტი? თავარი ატრიბუტიკის მიმართ, რასაც ემყნობა ეხლანდელი პუტინის დესპოტიის. ხო, ნუ მეტყვი რაღაც არ მოწურეს, მაგრამ ეს ხო გაჩნდა, ეს მოდელი, ეს მეთოდოლოგია, როგორც გამოცდილება უკვე დარჩა. ანუ ეს აძლევს სხვა ხელოვანსა, სხვა ადამიანს ამის, ეს ძალიან ბევრი იგივე რუსეთში. ჩვენთან არ არის ამდენი, თორე იქ ჩვენთან მეტნაკლებად არის, ჩვენთან ძალიან ბევრი უამრავი და ჩვენ უბრალოდ არ არის რეჟიმთან ასეთი დაპირისპირებს, რომ რეჟიმთან ასეთი პრობლემა არ არსებობს და ხელისუფლებასთან და ხელისუფლებას არ ზოგი კონკრეტული პრობლემები, რაც სამოქალაქო ხასიათის პრობლემებია და ტოტალიტარიზმის პრობლემები არ არის. ჩვენთან რაც არის ტოტალიტარული პრინციპში ინსტიტუციები, ის ტოტალიტარული. ჩვენ ყველამ გადასარევათ ვიცით და მეტნაკლებად ახლა ალბათ მეტნაკლები გონიურულობით უპირისპირდება ალბათ ლიბერალური საზოგადოება. თუმცა ეს ზამცირია, ეს ზამცირია და აქ ხშირ შემთხვევაში გადადის ეს ყველაფერი ისტერიკაში, იმიტომ რომ არის უამრავი ადამიანი, რომელიც დაბნეულია, რომელიც შეშინებულია, რომელსაც არასაკმარისი ინფორმაცია აქვს და ხშირ შემთხვევაში ანუ რადიკალი ლიბერალებისა და რადიკალი ფუნდამენტალისტების კამაჩი ჩხუბში ეს არის დაბნეული და არ იცის აკდას და საერთოდ გაიხედოს და ვისენდოს. ამიტომ ამ ყველაფერს ძალიან ძალიან სერიოზული ასე ვთქვათ სწორი კამერტონის და რიტორიკის ფიქრება ჭირდება და ბუნებრივია თან ეს უნდა იყოს უნდა დაკავშირებული განათლებასთან, მუდმივად ინფორმაციასთან, ჩართულობასთან, იმიტომ რომ ხალხმა რეალურად არ იცის, აი მართლა არ იცის, ეგ თქვენ დამეთანხმებით, უამრავ ადამიანმა არ იცის რა არის საბჭოთა კავშირი. არ იცის. აი რას ნიშნავს საბჭოთა კავშირი? ეს ხო რაღაც გეოგრაფიული ერთეული რომელიც იყო ისტორიული და არც არის და არ არის რა. ნუ ადამიანი გეუბნება რომ კარგია თქვა სტალინის ზეგლი. ახლა შეიძლება ვიცინოთ ამაზე მოხუცია, მაგრამ ახალგაზრდა ძაფობს. ისე მოხუცე. ნუ ისე არ მიქვის ახლა მოხუცი მეც არ შემითანატოლებს. ხო, აი ამბობს მე თუ 30-25%-ია რომელიც ინტრო და რა იწონებს და იწონებს, ხომ რომ არ იცის. არის შეუძლებელია რომ ადამიანმა თქვას რომელმაც არის დამაუცნა ხოზნერთან იყო მოწოლო ედუარდ ამ სტალინზე და ნიკოლოს პირველზე და ამაც აქ ის დაწერილი. რაძინსკი? რაძინსკი, დიახ, რაძინსკი. ზუსტად ის ამბობს პოზნერთან რომ მე ვერ ვამტყუნებო იმ ადამიანებს, რომ გაგებით რომ ისინი ამბობენ ყოველთვის ასე. აი სტალინი რო იყოსო, თქვენ მოგეულებოდათ, ანუ იმდენ სამართლობას ნახულობენ თუნდაც დღევანდე იმასთან რეჟიმთან გამომდინარე რომ აი სტალინის დროს ამდენს ხო ვერ გაგებით, ანუ ამ ტერმინიდან გამომდისო. ხალხს არა იმდენად თავისუფლება არ მეთანასწორობა. არა, იმიტომ ამ ადამიანებმა ისინი მხოლოდ ერთადერთი მაგალითი კანონიერებისა და წესრიგის. სხვა ვერ ნახეს, სხვა მაგალითი. ხო, აქედან გამომდინარე, ახალგაზრდა თაობა იმას კიდევ ვერ მოხდი ის ახალგაზრდა თაობას რომელმაც არ უცხო რომელსაც. მაგრამ ახალგაზრდა თაობასაც და იმასაკოვან ადამიანსაც თუ კი მიაწვდი და ეს ეს ინფორმაცია როცა მოყვები ამბებს უბრალოდ ხო? შეუძლებელი ეს შენ ამბობ რომ ღიათ ასე კი ხარ მომხრე ხარ უძდეობის, მაშინ ესე გამოვა. კოსტალიც კი აღარ იცა, უკვე იცა ბოროტ მოგვეც მკვლელს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ესე არის, ანუ არაპოლიტიკური ესე სისტემების სიმპათია ანტიპათია, არამედ თუ რაღაცა ზნეო ამორალურობა, ამორალურობა. მაშინ ეს უნდა იყოს პირობით, ეს წრებები. მაშინ თქვა, თუ ჩვენ ვართ ამორალური, აი ამორალური ვარ და მომწონს ამორალური ადამიანი. ამისთვის უბრალოდ გა. მაგრამ მაშინ თუ უთხრათ და თქვა ამ ამათაც. მაგრამ ჩვენ თუ არაფერს ნერვებს ბოლოს კი უნდა წავიდეთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.